electromagnetic ეს droare, sa iesaris, proprietatea bancii sa mhrida nahali, sa mhotaze ban, drogur cicit, nișnuelovani proiecte carstga, proprietatea bancii bazarze, da, gansa cu trebulușe taze bazacus. Banks mă uhmară plebisatuis, electromagnetic bazarze sulu prota upro popularul, ahtebada, mhotronat sa mzatia. Proprietatea kim ne irta terti europului bancii, sa cartuloși romelit, sore da mi martule bizganu tare bazie, oko didihani, orientire bulida, mă uhmară bazie, inovații, urda, mațe, morgebul producte. Banca Oltuis, Zalia Didim Nișnul Pasanicep, care măzdațul ăsta este Ahlet, Zustat, Amor, Mitgomas, Aertianeps, Taus, Privehmeneba, Pasris, Mothonas, Sopliot, Intensiv, Zatanet, Tahodrașeris, care măzdațul ăsta, Amas, Artscot, Zalia, Beuri, Zalia, Mihodau Dimserom, Am tema asta, dacă aș fi repit, Popularo Pasakit, Hmagan, Sakut, Polo, Period, Ci, Moipova, Procurit, dacă aș fi repit, Beuri, Zalist, Indavit, Zret, Am Mimartul, Pepsem, sau Bani. Hodam, Sakit, Hsatras, Ida, Vert Halunda, Visa Obrot, Tamar Bachnet, Desna, Programet Bankis Marketing, Visa Comunicație, Visa Consultant, Etorica Perez, Desna, Sacelo, Business, Visa Ganu, Tarbis Manager, Tarum, Lupit, Studia și Shemo Kuirten, Mogisal, Lupit, Madloba, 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 să vă scoatem și să-mi cer de picrăbulă, ma te ce îți lupă, da, interesant. Stai, mă mocot, da, și te auzi, bazia sau bar. Sana mama se gade od Mitropolos Mugilotsot, candidat este statusul Smireba, Sana nu era nelovanit, în cadrul Mugilotsot. Europol Bank este gas susconai, da, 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 da. Procret Bankii, Germanul Holding este Euria, Europol Bankii, Sakartoloși, od Zahodit Aliada, ce au zis Europol Hire Bule Pepi, Europol Standard Pepi, Zalian Mișnolovania, dați că plecare Bule, vedem, da, am tare Bule, ai pina se vzahel, mi se tot nu obiscut. Am zis, Gilot sau Tinam Duat, Quens, Chakotar Tafsa Tulot sau Tinam Oreba sau Tulot sau. Ha, Europulat, gada, absolut, Europulat. Europulat, ha, ce-am ucat, Didihani, gada, ce-am ucat, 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 ce ხება გვინდა და რომ ბაზრისთვისაც ხელმისაწვდომ ყოფილიყო თან ტრენდები და ტენდენცია მსოფლიოც ასეთია და აი ფიქრობდით რომ როგორ უფრო გაგვეხადა და გვინტერესებინა მომხმარებელი ელექტრომანქანის ყიტვით და როდესაც პროდუქტის დიზაინზე ვფიქრობდით ეს ერთგვარი ისე თქვა შევკარით პაკეტი ყველა კუთხით ერთი არის აი ძალიან მნიშვნელოვანი ორი კომპონენტი უნდა გამოვყო მომხმარებლის თვალით დანახული ერთი არის თვითონ პროდუქტის ფასი ანუ მანქანის ფასი და ჩვენ დავპარტნიორდით რამოდინმე ძალიან სანდო ავტო დილერთან და სპეციალ ალური ფასები აქვთ მათ იმ შემთხვევაში თუ პროკრედიტ ბანკის სესხით შეიძლება ელექტრომანქანას პლუს მეორე კუთხით თვითონ სესხის პირობები ანუ ეს ორი კომპონენტი ფასი და სესხის პირობები არის ანუ რეალურად ისეთი რომ ნამდვილად საინტერესოს ქვის ელექტრომანქანის შეძენას პლუს ჩვენი პარტნიორი სადაზღვეო კომპანიებისგან სპეციალურად შექმნილი პაკეტები ფასდაკლებები გარდა ამისა კონსალტინგი რომელიც ჩვენ თანამშრომლს შეუძლია უკვე რომ გაუწიოს ადგილზე და რაც მნიშვნელოვანია, დრო და მანძილი გავაკრეთ, რა ესე ვთქვათ, თქვენ სურვილსა და მანქანას შორის, იმიტომ რომ ეს მანქანები უკვე ავტოდილერების შოურუმში არის, სესხი სწრაფად იქცნება, ასე რომ ერთ დღეში ესე სწრაფად უკვე გადაწყვეტილებას მიიღებთ, შეგიძლიათ. თორნიკე, ნახე, ერთის მხრივ, მაინტერესებს თქვენგან შეფასება, როგორია მოთხონა ბაზარზე და მეორეს მხრივ კიდევ მეტად თამუნას არჩეულებრივი შესავალი რო ჩავშალოთ. Rasnișnos rumca, hvela peristrapataris, ertis rum, showroom și aris, mza, electro, mancane bisahita, acuia procrediti, romelic, slebia, gamoiceva, strapi, ta birocratii izgan, dat slelimom sahure. Ebatul, anul primul etap, zemodit, ciao, șalot, ușor, drasit, valizan, MSS, proiecte, da, producte, anul ce nimizani, orom, momhvarebels, carcoul, camuțoi, bira, țari, odisați, picropsul, gadaj, des electromobil, ze, mis magier, cuezrunam, pola prisma, goare, baze, da, erci, useși, gagoerti, ane bine, sulișe, tava, zeba. Anul primul componente, am proiect, ce si, o, sando, partneri, dilere, bine, orom, bazar, ze, aris, carcoul, ce tava, zeba, bine, armod, genul, lider, odisați, aha, inovațiuri, producție, heba, sakme, momhvarebels, ha, cu carcoul, kit, hobi, romeli, sundar, uicos, dacă mă copile, bulian, ce n-am
ამაზე ვიზრუნეთ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, შევარჩიეთ დილერები, გავაანალიზეთ მათი საგარანტიო პირობები, ავტომობილის სპეციფიკა და მთელი საკითხები და ამ შემთხვევაში ეს ერთობლივი შეთავაზების წარმოდგენისას მომხმარებელს აღარ უწევს უკვე ბევრი ზრუნვა და ფიქრი თუ სად შეიძინოს ელექტრომობილი და რა ელექტრომობილი შეიძინოს. Მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ერთ-ერთი გამოწვევა კიდე რაც იყო ბაზარზე, ეს არის ავტომობილის დაზღვევა, იმიტომ რომ ახალი პროდუქტი არის, სადაზღვეობით დღემდე აანალიზებენ გარკვეულ ასე ვთქვათ ელექტრომობილებს, ანუ რა ტარიფში შეიძლება დაიზღვას, რა ტიპის რისკები შეიძლება ქონდეს და ჩვენ საპარტნიორო ქსელში წარმოდგენილი ავტომობილები უკვე გაანალიზებული არის სადაზღვეო კომპანიების მიერ და არის ერთგვარი ექსკლუზიური ტარიფები და ექსკლუზიური პაკეტები წარმოდგენილი აი ამ პროდუქტის ფარგლებში. Და ანუ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაზეც ჩვენი მხრიდანაც იქნება ასე ვთქვათ მამოტივირებელი ნაბიჯი გადადგმული, ეს არის სესხის ტარიფი, რომელსაც გავაჟღერებ კიდეც, ანუ ამ ეტაპზე ნომინალური პროცენტი არის 11, ხოლო ეფექტური 12.5%, რაც საკმაოდ ასე ვთქვათ მომხიბლელს ხდის მომხმარებელს ესე ვთქვათ პერსპექტივიდან დანახულს. Ამ ყველაფრის ერთობლიობას, როგორც აღნიშნათ ამ უნამ, კონსალტინგი საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, როდესაც მომხმარებელი რეკავს თუნდაც პროკრედიტ ბანკში, ჩვენი ბანკირები არიან კომპეტენტურები აი ამ ყველა კომპონენტში და შეუძლია ერთ ზარში მიიღოს სრული ინფორმაცია მომხმარებელმა, რას ვთავაზობთ, რა მომხიბლელი ასე ვთქვათ ფაქტორები არის და უკვე გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში. Აი გვინდოდა მეკითხა, რომლის იქითაც ამ ზარის იქით უკვე რჩება და უკვე შეუძლია პირდაპირ ჩაიწეროს ეს პროცედურები სესხის. Უკვე შეუძლია ეს. კი, ზუსტად, უკვე შემდეგ უკვე მოქნილი პირობებით, ესე ვთქვათ, ერთ დღეშივე მიიღოს და იმტკიცოს. ეს ყველაფერი სად ხდება? როგორ ანუ ამ შემთხვევაში თავის ქსელიდან გამომდინარე, რომელიც პროკრედიტი წარმოდგენილია, პლუს არაჩვეულებრივი დისტანციური სერვისები, რომლითაც განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში სარგებლობდა ძალიან ბევრი, ვინც პროკრედიტთან არის დაკავშირებული. მითხარით, როგორ ხდება აი ამ ტელეპროცედურებზე თქვენთან დაკავშირება, რაც მოყვათონიკა? გიორგი, მე მგონი მანქანის ყიდვა გადაწყვეტა. ხო, რაღაცა ეგეთი ეგეთი. ეს პროცედურები ძალიან მარტივია. ესე იგი, ჩვენ ვებგვერდზე შეგიძლიათ იხილოთ უკვე სპეციალურად მოწყობილი შესაბამისი ინფრასტრუქტურა, სადაც არის მიმდინარე შეთავაზებები, ფასდაკლებები, აღწერები, მოდელები, იმ ელექტრომანქანების, ასე ვთქვათ, კატალოგია, ესე ვთქვათ, რომელსაც გთავაზობთ ჩვენ ახლა პარტნიორ დილერებთან ერთად. გარდა მაგისა, აი თორნიკემაც აღწერა, არის სპეციალურად არსებობს ადამიანი, რომელიც კონსულტაციას გადიწევს, ანუ dedicated ადამიანი არის, რომელიც სრულ სერვისს მოგაწვით და ინფორმაციას და მე უკვე თქვენი განამასემართება ხდება ავტოდილერებთან, სადაც ერთ დღეში შეგიძლიათ რომ ელექტრომანქანაზე გადაჭდეთ. ხო, ამიტომ როდესაც ვამბობთ რომ ელექტრომანქანის ყიდვის დროა, ამაში ზუსტად ამას გულისხმობთ, რომ ეხლა უნდა გადაწყვიტოთ უკვე და ამისთვის ჩვენ ყველაფერი თქვენ შემოგთავაზეთ. პოპულარიზაციას რაც შეეხება, ამაზეც დავამატებთ, ეხამ კითხეთ, ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად შეინიშნება ელექტრომობილების პოპულარიზაცია, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს მასშტაბით. ნუ აი გამოწვევები ეხლა ზეგანაზეც კითხეთ, რა განაპირობებს და რამდენად იზრდება და მზარდია მოთხოვნა. ამაზე პასუხს დავიწყებდი პირველ რიგში იმით, რა იყო ხელისშემშლელი ფაქტორები. ანუ საქართველოში ერთ-ერთი, არა მარტო საქართველოში, მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ხელისშემშლელი ფაქტორი იყო ინფრასტრუქტურა პირველ რიგში, იმიტომ რომ იცით რომ ამას შესაბამისი ინფრასტრუქტურა სჭირდება, რაც ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად უმჯობესდება საქართველოში და ერთ-ერთი მოწინავე კერძო სექტორიდან პროკრედიტ ბანკი იყო საქართველოში, რომ ამას დღეს თქმარო პიონერიც, დიახ, 24 დამტენი გვაქვს საქართველოს მასშტაბით დამონტაჟებული და ამ რიცხვის გაზრდას ვაპირებთ და არა მარტო ჩვენ, მათ შორის სხვადასხვა კერძო სექტორის წარმომადგენლები ინფრასტრუქტურის, ესე ვთქვათ, განვითარებაში საკუთარი წვლილი შეაქვთ. გარდა ამისა, ანუ პროდუქტი გარკვეული პერიოდი იყო უცხო მომხმარებლისთვის, თუმცა რადგან გამომდინარე იქიდან, რომ ძირითადი წარმოება მაინც მათ შორის ევროპული ბრენდებისაც ხდება ჩინეთში, მომხმარებელს ჰქონდა გარკვეული კითხვები, თუ რა ტიპის, ესე ვთქვათ, პროდუქტი შეიძლება და ყოფილიყო და ვინც აი ამ სექტორი დაინტერესებული არის, აკვირდება და აღმოაჩინა, რომ სოფლიოში უკვე გარკვეული ბრენდები, ჩინური ბრენდები არის მზარდი, მათ შორის ევროპულ ბრენდებს უმზადებენ ჩინური, ესე ვთქვათ, საწარმოები ელემენტებს და თავის მხრივ უკვე სანდოობას მიაღწია. თან ჩვენ როგორც სამონამაღნიშნა ვართ ის ბანკი, რომელსაც თავმოჩეული ისაუბროს, რამდენად შეიძლება პრაქტიკული და გამომდგარი იყოს ეს ავტომობილები. საკუთარ გამოცდილებას ამ შეთავაზებაში, რომელიც ეხლა აქვს პროკრედიტ ბანკს საგანგებოდ ელექტრომობილების ცნობადებული, იგულისხმება მეორადი ბაზრისთვის ავტოდილერების მანქანების შეძენას თუ მხოლოდ ახალი ავტომობილების შეზღუდვა არის? ჩვენ არანაირი შეზღუდვა არ გვაქვს, ანუ მომხმარებელი, რომელიც დაინტერესებულია მეორადი ელექტროავტომობილის შეძენით, თავისუფლად შეუძლია ჩვენი სერვისებით ისარგებლოს. ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ განსაკუთრებით ფოკუსირდით სრულიად ახალ ელექტრომობილებზე და რატო? ანუ იმ საპარტნიორო, ამ ჩვენ საპარტნიორო ქსელში წარმოდგენილ
სადილერო კომპანიები აბსოლუტურად სრულად ფარავენ სხვადასხვა სეგმენტის ასორტიმენტს. ავტომობილების ფასი იწყება $14,000-დან და ნუ არის უკვე მეორე შესაბამისად მაღალი, ისე ვთქვათ, ზღვარის იმის დამიხედვით, რომელ სეგმენტს წარმოადგენს ავტომობილი. შესაბამისად, დღევანდელი გადმოსახედიდან ის მამოტივირებელი საკითხები, როგორიც არის გარდა პრაქტიკულობის, ასევე ეკონომიურობა და სხვადასხვა კომპონენტები. დიახ. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ძირითადად უფრო მაინც ახალი ავტომობილებით დაინტერესდებიან მოხმარებლები. დაწყებული დღეიდან ჩვენ მოხმარებელს სრულ ინფორმაციას მივაწვდით ამაზე, რატომ არის კარგი, რა ბენეფიტები აქვს ელექტრომანქანას ჩვენი სესხის პირობებზე. თქვენ შეგიძლიათ ეწვიოთ, დაგვირეკოთ კონცენტში, ესტუმროთ ჩვენ ვებგვერდში, ავსოთ მარტივი განაცხადი. იმავე დღეს გიკავშირდება ჩვენი წარმომადგენელი, გთავაზობთ კარგ პირობებს, კარგ ფასდაკლებებს. რა თუ რამე კითხვა დაგჭირდეს. დიახ, ასე რომ დავდგოთ ელექტრომანქანის ღირდის დროა და გელოდებით ჩვენთან. მეგონი არ ამსწევა მე რაღაცა ეს ამბავი, ისეთი იმდენ ბრუნვაში განსაკუთრებით თამონა მომიხსენია, რომ მითუმეტეს კარგახანი არ შემიულია. გელოდებით. პროგრესში და მოსანახულებელი ბევრი მაქვს. თამარ ვაჩნაძე, ქალბატონებო და ბატონებო, პროგრესი ბანკის მარკეტინგისა და კომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი და თორნიკე ფერაძე, საცალო პროგრესი ბანკის ბიზნესის განვითარების მენეჯერი. ვისაც ჩემსავით დაგაინტერესებთ ეს ამბავი, BMG-ზე შედით, სულ რამდენიმე წუთში მათთან საუბრის ვიდეო ვერსია იქნება სრულად წარმოდგენილი.